الحمد لله، الصلاة والسلام على رسول الله. كي تخوايق واسات الشمسولي مجتشي رومليس أجيبوليا ساسابلاوس تريتوريازي إك نمازي شسور لبا حرامي أريستو أراو كي تخوا إرتاتي مسلمي تس كي تخوا أدريت شموي دا تشوينتان სხვებმაც კითხეს და მე მინდოდა ამ კითხვაზე უფრო დაწვრილებით და დეტალური პასუხი მომემზადებინა, წერილობითი პასუხი. თუმცა დროის უკმარობის გამო სამწუხაროდ ვერ ვახლებთ ხშირად ყველა პასუხზე, დროულად პასუხის გაცემას ყველა კითხვაზე. რადგანაც თითოეული პასუხის მომზადებას საკმაოდ ბევრი დრო სჭირდება, რათა ის იყოს ამომწურავი და დამაკმაყოფილებელი არგუმენტებით დასამუშავებული. ამის გამო ვერ შევძელი, თუმცა რახან კითხვა ხელმეორედან მეორდა სხვადასხვა პიროვნებებისგან. შევეცდები მოკლედ მიმოვიხილო ის ჰადისები, რაც თემასთან არის დაკავშირებული და არგუმენტებზე დაგდრომითაც შეიძლება ვისაუბროთ. და მოკლე განმარტება გავაკეთო ჩემს ამ ხმოვან ჩანაწერში და ინშალლა შემდგომ მექნება დრო და საშუალება, რომ ამ საკითხზე უფრო დაწვრილებით და დამაკმაყოფილებელი განმარტება მოვამზადო ინშალლა. მაგალითად, ჰადისებიდან რამდენიმე ჯერ ჰადისი ავიკითხავ, შემდეგ ვისაუბროთ განმარტებებზე. მოწმუნეთა დედა აიშა რადიალლაჰუ ანჰი გადმოგვცემს, რომ ალლაჰის შუამავლი ალეიჰი სალათუ ვასალამი ბოლო ავადმყოფობისას, როდესაც რომლის შემდეგაც ის აღარ გამოჯამრთელებულა და ფეხზე არ წარმომდგარა, ასე ამბობდა: ალლაჰუმა დასწევლოს ქრისტიანები და იუდეველები, რადგანაც მათ შუამავალთა საფლავები სამლოცველოებად აქციეს. ალეიჰი სალათუ ვასალამის უკანასკნელ დღეებში ხშირად გამეორებადი სიტყვები იყო ეს. მას ამ სიტყვებით უნდოდა თავისი უმმეთის, თავისი მიმდევრების გაფრთხილება, რისგან? საფლავებისგან. აიშა რადიალლაჰუ ანჰი ამ ჰადისის დასასრულს დასწენს თავისი სიტყვებით, რომ ამის შიში რომ არ ყოფილიყო, მაშინ ჩვენ შუამავალ ალეიჰის სალათუ ვასალამს უეჭველად ღია ცის ქვეშ დავკრძალავდით, მაგრამ ჩვენ შეგვეშინდა მისი საფლავის სამლოცველოდ ქცევისა და ამიტომ ის არ დაგვიკრძალავს ღია ცის ქვეშ. აქვე მინდა მცირე ისტორიული გადახვევა გავაკეთო და შეხსენება გავაკეთო მათთვის, ვინც ამ საკითხებში კარგად არ არის ჩახედული. შუამავალ ალეიჰის სალათუ ვასალამი დაკრძალული იქნა თავის ოთახში. აიშა რადიალლაჰუ ანჰის ოთახში იქნა დაკრძალული. მისი საცხოვრებელი ოთახები იყო აგებული მედინაში, მესჯიდი ნებევის ეზოს განაპირას, და ის ცხოვრობდნენ ისინი. მაშინ ის ტერიტორია სამლოცველოში არ შედიოდა. და რადგან ხალხს ეს ადგილი სამლოცველოდ, ანუ შუამავალ ალეიჰის სალათუ ვასალამის საფლავზე მეჩეთი არაეგოთ და ის ადგილი სამლოცველოდ რომ არ ექციათ, ამისათვის ჩვენ იგი დავკრძალეთ სახლში, ძანეთ აიშე რადიალლაჰუ ანჰა. თუმცა შემდეგ მუსლიმთა სიმრავლის გამო მოხდა მეჩეთის, მესჯიდ ნებევის გაფართოება სხვადასხვა მიმართულებით. ოღონდ თავდაპირველად არ ფართოვდებოდა იმ მხარეთ, რომელ მხარესაც იყო შუამავალ ალეიჰის სალათუ ვასალამის საფლავი, რადგანაც საფლავი არ მოყოლილიყო მეჩეთში. თუმცა შემდგომ მოხდა ასეთი შემთხვევა, როდესაც
ტუნელის გათხრა და შუა მოლა ალეისელათუ ესელამის საფლავის მოპარვა დააპირეს სხვადასხვა კატეგორიის ხალხმა და ამის დასაბრკოლებლად შემდეგ გადაწყვიტეს რომ იმ მხარესაც მეჩეთი გაეფართოებინათ რომელ მხარესაც იყო შუა მოლა ალეისელათუ ესელამის საფლავი და შესაბამისად დაცული ყოფილიყო მისი საფლავი ამის შემდეგ როდესაც ეს მეჩეთი გაფართოვდა დღეს უკვე თითქმის მეჩეთის შუა გულში არის მოქცეული ეს საფლავი და ის მის ირგვლივ აშენებულია კედლები, კედლის ღუდეები, რადგანაც ის იზოლირებული იყო მთავარი სამლოცველო სალონისგან და ამგვარად შეეცადნენ იმ მოუწონარი საქმის რაც შუა მოლა ალეისელათუ ესელამმა აკრძალა ამის გამიჯნვა და აღმოფხვა რადგანაც ეს იყო თან გამოუვალი მდგომარეობა თან გამონაკლისი შემთხვევა ასეთნაირად მოხდა შუა მოლა ალეისელათუ ესელამის დაკრძალვა და აიშა რადიალლაჰუ ანჰის სიტყვებით ამას ნიშნავს რომ არა ამის შიში ჩვენ აუცილებლად ღია ცის ქვეშ დავგზავნდეთო ანუ ის დაიგზალა თავის ოთახში ამის გარდა კიდევ არის სხვა მრავალი ჰადისები ამ თემასთან დაკავშირებით მაგალითად ჯუნდუბ ბინ აბდულლაჰი ალ-ჯებელი გადმოგვცემს ალლაჰი შუა მოლა ალეისელათუ ესელამმა გარდაცვალებამდე 5 დღით ადრე ასე გაგვაფრთხილა იცოდეთ რომ თქვენ წინ ყოფებმა შუამავალთა და ღვთისმოსავთა საფლავების სამლოცველოებად დაიდგინეს ფრთხილად თქვენ საფლავების სამლოცველოებად არ დაიდგინეთ მე თქვენ ამისგან გაფრთხილებთო უთხრა ჰადისს გადმოგვცემს მუსლიმი ხოლო წინა ჰადისს აზრეთი აიშასგან გადმოცემულ ჰადისს გადმოგვცემს ბუხარი და მუსლიმი ასევე აბდულლაჰ ბინ მესუდი რადიალლაჰუ ანჰი გადმოგცემს რომ ალლაჰი შუა მავლისგან გავიგონე ასე ამბობდა ადამიანებს შორის ყველაზე ავი ისინი არიან ვისაც სიცოცხლეში ყიამეთი მოუსწრებს და ისინი ვინც საფლავების სამლოცველოებად დაიდგინეს ჰადის გადმოგცემს იბნი ჰუზეიმე იბნი ჰიბანი იბნი აბი შეიბე აჰმედ ბინ ჰამბელი და სხვები الله شو عليه السلام عليه الصلاه والسلام კიდევ ერთ ადიში ბძანებს რომ არავითარ შემთხვევაში არ ილოცოთ საფლავების მიმართულებით არავითარ შემთხვევაში არ ილოცოთ საფლავებს ადის გადმოგცემს ტაბერანი ენეს რადიალლაჰუ ანჰი გადმოგცემს კიდევ الله شو عليه الصلاه والسلام საფლავების მიმართულებით ნამაზის შესრულება აგვიკრძალავ იბნი ჰიბანი გადმოგცემს ამ ადის ასევე ამრ ბინ დინარს საფლავებს შორის ნამაზის შესრულების შესახებ ეკითხეს ანუ სასაფლავების ტერიტორიაზე რომ დავდგეთ და ვილოცოთ ამის შესახებ რას გეტყვითო და მან ასე უპასუხა როგორც ვიცი ალლაჰი შუა მოვალ ალეიჰის სალათუ ვესალამს ასე უთქვამს ხალხმა შუა მოვალთა საფლავების სამლოცველოებად აქციეს რის გამოც უზენაესმა ალლაჰმა ისინი დასწევლა ადის გადმოგცემს აბდურეზაკი ასევე აბუ საიდ ალ-ჰუდრი რადიალლაჰუ ანჰი გადმოგცემს ალლაჰის შუა მოლა ალეიჰის სალათუ ვესალამისგან საფლავებსა და აბანოებს გარდა დედამიწის ზურგზე ყველგან მესჯიდია ანუ მესჯიდი ნიშნავს ადგილს სადაც სრულდება სეჯდე სადაც სრულდება ნამაზის შესრულება შესაძლებელია შუა მოლა ალეისელათუ ვესელამი ამ ჰადისში გამორიცხავს ორ ადგილს აბანოები და სასაფლაოები ეს ორი ადგილი ნამაზის სალოცავად ხელსაყრელ ადგილებად არ მიიჩნევა შუა მოლა ალეისელათუ ვესელამის წინაშე და ამ ჰადისს გადმოგვცემს იბნი მაჯი ამის გარდა სხვა კიდე მრავალი ვერსიები და მრავალი ჰადისები არსებობს თემასთან დაკავშირებით, რაც
ვიკრძალავს საფლავების მიმართულებით ლოცვას, საფლავებზე ლოცვას, საფლავებზე მეჩეთების აგებას და მსგავს რამეებს. და ძირითადი აკრძალვის ძირითადი მიზანი არის ის, რომ საფლავები არ გახდეს სათაყვანებელ კერპებად. სათაყვანებელ ობიექტებად არ იქცეს საფლავები და იქ მწოლიარე პიროვნებების გაღმერთება რომ არ მოხდეს, ძირითადი მიზანი და მიზეზი ეს გახლავთ ამის აკრძალვისა. საფლავების სამლოცველოებად ქცევა რას გულისხმობს? ისლამის სწავლულები სამ განმარტებას აკეთებენ ამასთან დაკავშირებით, თუ რა შეიძლება ჩაითვალოს საფლავების სამლოცველოებად ქცევა. პირველი, ეს არის საფლავებზე სეჯდეს გაკეთების მიზნით ნამაზის ლოცვა, ანუ ზედ საფლავზე დადგომა და ნამაზის შესრულება. რა მიზნით? რომ ამ საფლავს წესპატივი და ამ საფლავს გაუკეთოს სეჯდე. მეორე, მათი მიმართულებით ნამაზის შესრულება, ან საფლავის მოპირდაპირედ დადგომა და ოდესაც საფლავი არის კიბლის მხარეს და ჩვენ წინ დავიდგენ საფლავს და ასეთნაირად ვასრულებთ ნამაზს. ნამაზისა და ვედრების დროს მათზე ვედრება შეიძლება, მათ პირდაპირ მათი მიმართულებით არ დგებათ ნამაზზე, თუმცა ლოცვის დროს, ვედრების დროს მათ ვევედრებით ან საფლავში მწოლიარე პიროვნებებს ვევედრებით, შველასა და დახმარებას. ესეც საფლავების სამლოცველოებად ქცევაში ითვლება. მესამე კატეგორია არის საფლავებზე მეჩეთების აგება, ანუ იმ საფლავზე მეჩეთის აგება, რომელშიც წოლიარე პიროვნება არის წმინდანი, ევლია, სალიჰი პიროვნება, შეიძლება თავის ცხოვრებაში ნამდვილად ასეთი იყოს, შეიძლება არ იყოს, ამას მნიშვნელობა არ აქვს. და ამას აკეთებენ ხალხი იმ მიზნით, რომ ეს რახან წმინდანია, რახან მადმოსლი ღვთისმოსავი პიროვნება არის, მის საფლავზე აგებული მეჩეთი უფრო მეტი მადლიანი იქნება, იქ შესრულებული ნამაზი უფრო მეტი მეტად მიღებული იქნება უზენაესი ალლაჰის წინაშე და იქ შესრულებული ნამაზი უფრო მეტი მადლის მომგები უფრო დაგვაახლოებს ალლაჰთან, უფრო მეტ ალლაჰის კმაყოფილებას მოგვაპოვებინებს და მსგავსი მიზნით საფლავზე, საფლავის გვერდით მეჩეთის აგება და კონკრეტულად ამ მიზნით ამ მეჩეთებში სალოცავად წასვლა, რადგანაც აქ იმყოფება ერთ-ერთი წმინდანი პიროვნება და იქ თუ მივალთ უფრო მეტი მადლია. ასეთი განზრახვით ამ მეჩეთებში წასვლა. მაგალითისთვის შეგვიძლია ჩვენ მოვიყვანოთ სტამბულში ერთ-ერთ უბანში იმყოფება საჰაბე აბუ აიუბ ალ-ანსარის სასაფლაო, სადაც შემდეგ ამ სასაფლაოს გვერდით ააგეს მეჩეთი, რომელსაც სახელად ეწოდება აიუბ სულთანის მეჩეთი და ხალხი დილდილაობით, განსაკუთრებით შეიძლება სტამბულის მეორე კიდედან იქ მიემართებიან განსაკუთრებულად იმ მეჩეთის გამორჩევის მიზნით და იქ ლოცვას ესწრაფებიან, რადგანაც იმ მეჩეთის ეზოში გამარხულია საჰაბე და იმისგან რაღაც ბერეკეთს, რაღაც უფრო მეტ მადლს, უფრო მეტ ალლაჰის მოყოფილებას და უფრო მეტად ალლაჰთან სიახლოვეს ელიან, რაც მცდარია და არასურია, რადგანაც ისლამის შარიათს მსგავსი რამე არ დაუდგენია. პირიქით, ისლამი ყოველთვის კრძალავს ადამიანსა და ღმერთ შორის რაიმე შუამდგომელის არსებობას. ჩვენ ღმერთთან მხოლოდ წმენა და მისი რიდი, ღვთისმოშიშობა, ღვთისმოსავობა დაგვაახლოებს და არა
ვიღაც გარდაცვლილი პიროვნებები და შუამავალ ალეისელათ ისლამი ამას გძალავს. ანუ ასეთი საქციელიც კი საფლავების მეჩეთებად ქცევად, ანუ მეჩეთებად დადგენად ითვლება. მესების სხვადასხვა მესებთა სწავლულები რას ფიქრობენ ამ თემასთან დაკავშირებით, ანუ საფლავებზე ან საფლავის გვერდით ასეთი მიზნით მეჩეთის აგებას, მაგალითად შაფი მეზჰების ამას დიდ ცოდვად მიიჩნევს. ჰანეფი მეზჰები ამას თაჰრიმენ მეკრუფად, ხოლო მალიკი და ჰამბელი მეზები ამ საქმეს ჰარამად მიიჩნევს. ახლა განვიხილოთ ის თემა, თუ ასეთ მეჩეთში შესრულებული ნამაზი როგორია. თუ პიროვნება ასეთ მეჩეთში განსაკუთრებულად იმ მიზნით მიდის, რომ იქ ვინმე წმინდანის საფლავია და უფრო მეტ მადლს მოიგებს, ანუ რაც ცოტა ხნის წინ ავხსენით უფრო დეტალურად, მაშინ ასეთი ნამაზი ბათილია, რადგანაც ნამაზი მხოლოდ ალლაჰისთვის უნდა შესრულდეს და მისი აღსრულების, მისი ყაბულობის მიზეზი უნდა ვეძიოთ მის სრულად შესრულებაში და უნდა შევავედროთ უზენაეს ალლაჰს. და თუ ეს ჩვენ შესრულებული ნამაზი ღირსია, რომ იყოს უზენაესი ალლაჰის წინაშე მიღებული, უზენაესი ალლაჰი მას აუცილებლად მიიღებს. მაგრამ ჩვენს მიერ შესრულებული ნამაზი თუ, ანუ მას თუ რამე მივაკელი, თუ არ არის ის სრულყოფილი და არ იმსახურებს იმას, რომ უზენაესი ალლაჰის წინაშე ეს ნამაზი იყოს მიღებული, მაშინ ვერც ეულია, ვერც შუამავალი და ვერც ნერავინ ვერ ჩადგება ჩვენსა და ალლაჰ შორის, რომელიც ჩაგვიწყობს ჩვენ საქმეს და ჩვენს მიერ არასრულფასოვან ნამაზს გახდის მიღებულს. მეორე ვერსია, თუ ზემოთ აღნიშნული ამ მიზნის, ამ ნიეთის გამორიცხვით, სადაც ასეთი ნიეთი, ასეთი განზრახვა არ გააჩნია პიროვნებას და ისე მივა მეჩეთში, ასეთ მეჩეთში და შეასრულებს ნამაზს, ან საერთოდ შეიძლება თვითონ სულაც არ იქცის, რომ იქ ასეთი საფლავი იმყოფება, ან საფლავზეა აგებული და მსგავს სიტუაციაში აღმოჩნდება. აქ ნალოცი მეჩეთი, ისლამის სწავლულები ამბობენ, რომ აქ ნალოცი ნამაზი, ეს არის მაშინ მეკრუჰი ასეთ მეჩეთში ლოცვა. რა თქმა უნდა, მეკრუჰობასაც თავისი ხარისხები გააჩნია და თუ ეს საფლავი ყიბლეს ხარეს იქნება უფრო მეტად მეკრუჰია, მარჯვენა ან მარცხენა მხარეს ყოფნის შემთხვევაში შედარებით უფრო ნაკლებად, ხოლო თუ უკანა მხარეს არის, რა თქმა უნდა, კიდე უფრო ნაკლებად მეკრუჰად ითვლება. თუმცა ასეთ მეჩეთებში, რა თქმა უნდა, ლოცვა მოსარიდებელია. ახლა განვიხილოთ დღევანდელი ჩვენი გარემოება და ჩვენი სიტუაცია. უპირველეს ყოვლისა, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს საქმე, ანუ სასაფლავებზე მეჩეთების აგება, სასაფლავებზე, ანუ საფლავების შიგნით ნამაზის ლოცვა, შუამავალ ალეიჰისსალათუ ვასსალამის მიერ არაერთი ჰადისით აკრძალული საქმეა. და როდესაც მეჩეთის მშენებლობას დავაპირებთ, უნდა შევეცადოთ და უნდა მოვნახოთ მაქსიმალურად ისეთი ადგილი, რომელიც ხელსაყრელი იქნება მეჩეთისთვის და ამაში, რა თქმა უნდა, იგულისხმება სასაფლავებისგან შორს ყოფნა, ან შემდგომ მომავალში არ იყოს იმის ალბათობა, რომ შეიძლება მოშორებით იყოს საფლავები და შემდეგ
როდესაც შეივსება ყველა ტერიტორია მეჩეთი აღმოჩნდეს საფლავების ტერიტორიაზე. ასეთ რამისგან თავის დაზღვევა არის სასურველი და აუცილებელი. თუმცა სამწუხაროდ საქართველოში არის ბევრი მეჩეთი, არა მარტო საქართველოში, არამედ თურქეთშიც, რომლის გვერდითაც გაიხსნა საფლავები, ან საფლავები იყო და შემდგომ გაკეთდა მეჩეთი. თუმცა ელჰამდულილაჰ, შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ ჩვენთან ის სიტუაცია არ არის, რომ მეჩეთი აშენებულიყო ვინმე კონკრეტულად, ვინმე წმინდანის საფლავის საპატივცემულოდ. ასეთი მეჩეთი არ გვაქვს, ელჰამდულილაჰ. და ასეთ სიტუაცია არ გვაქვს, რომ რომელიმე პიროვნება რომელიმე მეჩეთში მიდიოდეს კონკრეტულად იმ მიზნითა და განზრახვით, რომ ამა და ამ მეჩეთის გვერდით ასვენია ესა და ეს წმინდანი და იქ ლოცვა უფრო მეტი მადლია. ასეთი სიტუაციები თურქეთში ხშირად ხდება, თუმცა საქართველოში ელჰამდულილა ასეთ სიტუაციები არ გვაქვს, რაც ერთი მხრივ იქაურ სიტუაციებთან შედარებით პლუსად შეგვიძლია ჩავთვალოთ ჩვენ სიტუაცია. ამიტომ, ვინაიდან ასეთი ნიეთი განზრახვა არ არის, ასეთ ადგილებში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ლოცვა მექრუჰია, თუმცა თუ სხვა სამლოცველო, სხვა სალოცავი არ არსებობს, სხვა სიტუაცია არ იმყოფება, მაშინ ლოცვა, რა თქმა უნდა, შეიძლება მეკრუჰობასთან ერთად, და იქ ნალოცი ნამაზზე ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეს არის ბათილი, ეს არის მიუღებელი და მსგავსი რამე, რადგან შირკი გამორეცხულია მისთან. ასევე ასეთი სიტუაციის აღმოსაფხველად, რადგანაც უკვე არის, უკვე არსებულ მეჩეთს ვერ დავანგრევთ, ვერ შევცვლით, ასეთი სიტუაციის აღმოსაფხველად უნდა მივიღოთ მაქსიმალური ზომები. მაგალითად, თუ მეჩეთსა და საფლავებს შორის მაგალითად გადის გზა, ან არის ღობე, გამყოფი, ზღუდე, რაც გაყოფს და გამიჯნავს საფლავებსა და მეჩეთს, სამლოცველოს ერთმანეთისგან, ეს რა თქმა უნდა უკეთესია და სიტუაციის მიხედვით შეიძლება ამან მეკრუჰობა შეამსუბუქოს ან მთლიანად აღმოფხვრას კიდეც. ამიტომ ასეთ სიტუაციებში უნდა ვეცადოთ ფიტნეს გამოწვევის გარეშე ლამაზი და ბრძნული და სამაგალითო მოქმედებებით გამოვასწოროთ სიტუაციები და აღმოვფხვრათ. მივიყვანოთ ის საზოგადოება იმ დარწმუნებამდე, რომ ეს შუამავალ ალეიჰის სელათუ ესელამისთვის მოუწონარია. და რაც შუამავალ ალეიჰის სელათუ ესელამისთვის მოუწონარია, ის სხვა ვისთვისაც არ უნდა იყოს მოსაწონი, ის უკვე ჩვენ მუსლიმებს აღარ უნდა გვაინტერესებდეს, რადგანაც მთავარი რა არის? შუამავალ ალეიჰის სელათუ ესელამის სუნნეტზე მიყოლა. ამიტომ ჩვენ ლამაზი და ტკბილი ენით უნდა აუხსნათ და გავაკეთოთ, გავმიჯნოთ მეჩეთები საფლავებისგან. როგორ უნდა ავაგოთ? ზღუდე, ეს შესაძლებლობების შემთხვევაში შეიძლება იყოს ბეტონის, ან შეიძლება ჩვეულებრივი ღობით შემოუღობოთ და მეჩეთს ჰქონდეს ცალკე შესასვლელი, საფლავებს ჰქონდეს ცალკე შესასვლელი და გაიმიჯნოს მეჩეთები და საფლავები ერთმანეთისგან. შეიძლება ვიღაცას გაუჩნდეს კითხვა, რომ რა ერთმა მძაბურმა რა უნდა შეცვალოს ერთმა ღობემ, თუმცა ეს ღობე იქნება სიმბოლო, ნიშანი იმისა, რომ ჩვენ ვემიჯნებით საფლავების მიმართულებით ლოცვას და ეს მხოლოდ გამოუვალმა სიტუაციებმა შეგვიქმნა ასეთი მდგომარეობა. როგორც მაგალითად ნამაზზე ლოცვის დროს, როდესაც დგებით, წინ ჩვენ დავიდებთ სუთრას, რადგან იმის იქეთ ვინმე თუ გაივლის, ჩვენს ნალოც რაიმე პრობლემა,
აი მისაბრთხე არ შეექმნას. ასეთნაირად ჩვენ ჩვენთვის ეს სუთრა იქნება, გამყოფი ზღუდე იქნება ჩვენსა და სასაფლაოებს შორის. الحمد لله رب العالمين الصلاة والسلام على رسولنا محمد وعلى آله وأصحابه أجمعين